ეშმაკს კიდე რაც შეეხება საერთოდ არ ვთვლი რომ მეცოდებ იცი რა არის ერთი ძალიან მაგარი ნაწარმოებია და ჰოლანდიელი წერალია უბრალოდ რატომღაც გვარს ვერ ვიხსენებ რა მნიშვნელობა აქვს ეს იყო შეულებრივი სცენარი იყო პიესა იყო უფრო სწორად რომელიც მე ფილმადაც აქციეს და ამავდროულად სპექტაკლები დაიდგა ხო და ერთი სცენა და ეშმაკი არის ძალიან გამწარებული რომ რა გამიხურეთო საქმე ყველაფერი ცუდი თუ ხდება ჩემი ბრალიაო ან ჩვენ ადამიანი ხო ეგეთი ეგოისტები ვართ თუ გავაკეთებთ რაიმე ისეთს რომ რაც კარგი ანუ სულ ხოვამოთ მადლობა ღმერთს და როცა ვაკეთებ ძალიან ცუდს ჩემი ბრალი არ იყო ეშმაკმა შემაწია არა და შენ შეცდი გაიგე მაგრამ შენ სულ ხელის გასაშველი სულ ეშმაკმა შეგაწინა არა და მე მჯერა რომ თავისუფალი უნდა იყო და ეშმაკი ვაფშე ანგელოზი იყო ჩვეულებრივი თავისი გაჭირვება კაც ანგელოზი იყო ჯოჯოხეთში მოხდა და მკვდრები მიდიან ყოველდღე და უნდა გაანეცილოს ეგრე ვხედავ რაღაც მაგნით რომ ყოველდღე მკვდრები მიდიან